მოცნება რაღაცები თო იმედიან დადგა თავიდან და ყველაფერი აბსოლუტური მწყნარი ტყუილები, ისეთი მწყნარი ტყუილები ილაპარაკა რომ არ ვიცი რა. როგორ უნდა მოახერხო ამ ნამდვილი ხნის განმავლობაში, სავარაუდოდ 9 წელია თუ 10 ხო 12-დან რა. რა როგორ უნდა მოახერხო შენ ადამიანმა რა ესე ფეტიშისტურად შეყვარებული იყო ხალხი ძილზე ბიძინა ბატონო და როგორ უნდა მოახერხო რომ დღეს ყოველი მეორე დედას გაგინებს, იმიტომ რომ თუ მართო არ იცი პური მეპურემ უნდა გამოდ გაეწიე რა, ოქრო რამე გააკეთე რომ ეს ცუდი თემი ნაციონალური მოძრაობა განდევნე, მაგრამ თან არ განდევნე, თან იქიდან ბიჭები გადმოიყვანე, მაგარი მენეჯერია ის თქვი, მაგარი მენეჯერია ეს თქვი. ეგ როგორ არის გამაგებინეთ მაშინ თქვენ ხალხო, თქვენ თვითონ ვითხარით რა.